ჩვენ პრინციპში ვიცით რომ ჩვენ გვყავს რუსული ხელისუფლება, ქართული ოცნება სამართლიანად არის სახელდებული რუსულ ოცნებად, რუსულ ხელისუფლებად. ჩვენ ხვდებით იმას, რომ ყოველდღე თუ არა ორდღეში ერთხელ მაინც ასე მაგალითად პაპუაშვილი რომ ყავს ამ ხელისუფლებას პარლამენტის თავმჯდომარედ წოდებული, ინსტრუქციებს იღებს მოსკოვიდან, FSB-დან. და აკი ამიტომაც გამოირჩევა ანტიდასავლური, ანუ პრორუსული და შესაბამისად ანტისახელმწიფოებრივი, ანტიქართული გზავნილი. პაპუაშვილს რომ არ გადავეკიდოთ მხოლოდ იგივენაირი გზავნილები აქვს კალაძეს, რომელსაც თავისი ინსტრუქტორი ეყოლება, ყაველაშვილს, რომელსაც თავისი ინსტრუქტორი ეყოლება, მამუკა მდინარაძეს, რომელსაც თავისი ინსტრუქტორი ეყოლება და რასაკვირველია ირაკლი კობახიძეს, რომელსაც თავისი, ყველა ხსენებული პირის ინსტრუქტორზე უფრო ბრჭყალებში სერიოზული ინსტრუქტორი ეყოლება. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს რეალურად ვინც მართავს საქართველოს, მას ინსტრუქტორი კი არ ეყოლება პირდაპირ მნიშვნელობით FSB-დან. მას ალბათ მაინც ვჭრედთ ჩვენ ამას, ყავს კურატორი ან უფროსი ნაჩალნიკი უშუალოდ კრემლში. ალბათ არა მაინც და მაინც პუტინის დონეზე, ალბათ არა, მაგრამ ვინმე პუტინთან დაახლოებული პირი ბიძინა ივანიშვილს საშუალოდ თვეში ერთხელ ესაუბრება, პირდაპირ არ ესაუბრება შუამავლების საშუალებით ოლიგარქების, კრემლთან დაახლოებული პირების და არიგებს როგორი უნდა იყოს in general საქართველოს კურსი, როგორ უნდა დასცილდეს საქართველო ევროპას და შესაბამისად როგორ უნდა დაუახლოვდეს რუსეთს და შესაბამისად როგორ უნდა დაიღუპოს თავი, ოღონდ ამას კი ბიძინა ივანიშვილს აღარ ეუბნებიან. თავად ბიძინა ივანიშვილს ჰგონია, რომ რუსეთთან დაახლოება არის საქართველოს გადარჩენის გზა. ეს ყველაფერი ვიცით. ამაზე ყურადღების გამახვილება გარდაულა აუცილებელია პრაქტიკულად ყოველდღიურად, მაგრამ რაც არ ვიცით, ან გონია რომ ეს ხელისუფლება არის ჭკვიანი და რეალურად არ ვიცით რომ ეს ხელისუფლება ყველაფერთან ერთად არის ჭუჭკუო ხელისუფლება, უვიცი ხელისუფლება, რომელსაც ორი ნაბიჯიც კი არ აქვს გათვლილი. და ვერც ერთ მის მიერვე დაწყებულ ბრჭყალებში რეფორმას ვერ არხორციელებს, ბოლომდე ვერ მიყავს. განათლების რეფორმა დაიწყო, რეფორმა წოდებული მკვლელობა დაიწყო, გადაწყვეტილება მიიღო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ტექნიკური უნივერსიტეტის გაერთიანების თაობაზე, ესეც აქვე ვიტყვი რომ მაღალი ალბათობით რუსეთის 37 ხარისხოვანი ინსტრუქტორის, კურატორის ინიციატივით თუ ინსტრუქციის თანახმად მოხდა, მაგრამ ბოლომდე ესეც ვერ მიიყვანა. თავად მიხვდა რომ შუა გზაზე უნდა გაჩერებულიყო და არც იქითაა და არც აქ. თუმცა რასაკვირველია, მეორე მხრივ საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება ცალკეული მიმართულებების, ცალკეული დარგების, სფეროების მკვლელობის აქტს ნამდვილად სჩადის. უმაღლეს განათლებაზე ვილაპარაკეთ და იგივე ხდება პრაქტიკულად ყველა სფეროში, ჯანდაცვაშიც, თავდაცვაშიც, ინფრასტრუქტურაშიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ხელისუფლება, რომელიც მერე თან აძლევს მისი უმაღლეს თანამდებობის პირებს კორუფციის შესაძლებლობას და მერე ამ პირებს, ლილუაშვილებს და ღარიბაშვილებს გამოიჭერს და საპატიმროში ადუქთინებს ხოლმე თავს. უვიცი ხელისუფლებაა ეს ხელისუფლება, ბევრ ამაში დადასტურდა ეს. მაგალითად ფასების დაგდება რომ დაიწყეს. არ გამოვიდეთ. დაანონსეს სხვა სფერო და სხვა მიმართულება, რომ ვაზიანში ააშენებდნენ ახალ აეროპორტს. ძალიან ცუდი ამბავი იქნებოდა ეს ეგრამაგის პასუხია. მაგრამ ახლა საერთოდ აღარ ლაპარაკობენ ამ თემაზე. წყალი ჩამოვიდა თბილისის არსებულ საერთაშორისო აეროპორტში. და ირაკლი კობახიძემ დაანონსა, რომ იმ არსებულ საერთაშორისო აეროპორტს მიხედავენ და იმაზე ვაზიანზე აღარც ლაპარაკობენ. კარგია ეს, რომ აღარ ლაპარაკობენ, მაგრამ სტადიონის აშენება უნდათ იმავე ვაზიანში და გააჩერეს, იმიტომ რომ მილიარდ ლარამდე ეჭდებოდა. დაანონსებენ, დააბრეხვებენ რაღაცას. და მე ეს ყველაფერი არ გამოსდით. კალაძე თქვა, რომ ეხლა გუშინ თქვა, თუ არ ვცდები ამ დღეს, რომ ამ წერტილიდან ამ წერტილამდე არ აქვს მნიშვნელობა თბილისში მიწის ზედა ტრამვაი ხაზი გაიმართება. გაიმარჯვა რაღაც თურქულმა კომპანიამ 250 მილიონ ლარამდე გამოიყოფა ამ ყველას დაბალი ფასი შემოგთავაზაო. კი ბატონო, მაგრამ აგერბე და აგერ თქვენ, რომ ეს პროექტი არ გამოვა. ისევე როგორც არ გამოვიდა და არ გამოვა ახალი მოდელით ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი. არ უნდათ ამათ ანაკლის გაკეთება. ბიზნეს არ უნდა, უფრო სუსტი რომ იყო. რუსეთი როცა ეუბნება მიდი ააშენეო ეს აცხადებს ბიზნეს რაღაც ტენდერებს, კონკურსებს
იმარჯვებს ბოლო შემთხვევაში ჩინური კომპანია, მე იმასაც აღარ აძლევენ, მე რაღაც სხვა მოდელზე გადადიან, არ გამოვა ეს ყველაფერი ქართული ოცნების ხელში, იმიტომ რომ მათ არც უნდათ და შესაბამისი შეკვეთა არ აქვთ თავგზავნეული რუსეთის მხრიდან თუ ფსბ-ს მხრიდან კონკრეტულად თუ კრემლის მხრიდან ასევე კონკრეტულად. მოკლედ უვიციც არის ეს ხელისუფლება, რომ ვიცოდეთ მაინც. აი დაიწყო კიდევ ერთ ამბავს გავიხსენებ. დაიწყო დიდი ზარზეიმით, მაგალითად ნამახვარ ხესის ბევრი ეწინააღმდეგებოდა, ბევრი მომხრე იყო. იქ რაღაც ბუნების დამცველები, ეკოლოგიები გამოდიოდნენ, სხვები ამსამუთებდნენ, რომ გარდაუვალია ჰიდროენერგიის დიდი ხესის აშენება. კარგი, დანიშნულობა აქვს, ვინ არის მართალი, ამ კუთხით არ განვიხილოთ. დაიწყეს დიდი ზარზეიმით გვამცნეს, რომ აშენდებოდა და უზარმაზარი ინვესტიცია უნდა განხორციელებულიყო, 2-3 მილიარდზე ლაპარაკი, გააჩერეს თავად. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი. უიცი ხომ არის ეს ხელისუფლება, მაგრამ ასევე არის ხელისუფლება, რომელიც რაღაცას დააბრეხვებს და მე ამ საკუთარივე მახეს დაუგებს თითქოს და სხვას და საკუთარივე მახეში თავად გაებმება ხოლმე. 12-13 წელიწადი ამათ დაწყებული აქვს კამპანია იმის თაობაზე, რომ 2008 წლის ომში დამნაშავე არის მიხეილ სააკაშვილის, არა საქართველო, არა ქართველი ხალხი, არამედ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება. სისულელეა ეს ყველაფერი. საქართველოს პრეზენტატორი, საქართველოს მმართველი იმ ხანად 2008-ში იყო სწორედ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. შესაბამისად, გადაწყვეტილებას, რომელსაც იღებდა იმ ღჟამინდელი ოფიციალური ხელისუფლება, იღებდა ქართველი ხალხის სახელით, რამდენადაც დელეგირება უფლებებისა და მოვალეობისა ქართულმა ხალხმა მისცა დააკისრა იმჟამად მართველ პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტს. ამიტომ მოქმედებს რა ლეგიტიმური ხელისუფლება ისე როგორც მოქმედებს, თუნდაც კარგად ამაზე არ ვიჯეროთ ახლა, 2 წუთში ვიბიჯელოთ თუ გნებავთ, შესაბამისად ის მოქმედებს ქართველი ხალხის, საქართველოს სახელმწიფოს სახელით, მოდი ასე. ესენი ცდილობენ რომ გამიჯნონ ყველაფერი, გამიჯნონ ქართველი ხალხი და ნაციონალური მოძრაობა და თქვან რომ ნაციონალური მოძრაობაა დამნაშავე, ქართველი ხალხი არაფერ შუაში არ არის. თუმცა კარგად არ მესმის, მაშინ ბოდიჩის მოხდას რომ აპირებდნენ, ანაპირებენ, ახლაც ვისი სახელით იხდიან ნაციონალური მოძრაობის თუ დამნაშავეა ნაციონალური მოძრაობა და მხოლოდ მაშინ ესენი რატომ იხდიან ბოდიშს? ანუ რატომ აიდენტიფიცირებენ საკუთარ თავს ნაციონალურ მოძრაობასთან, რომელიც დამნაშავეა? თუ ქართული ხალხის ან ქართული სახელმწიფოს, საქართველოს სახელმწიფოს სახელით აპირებდნენ, ანაპირებენ ახლაც ბოდიშის მოხდას რა უფლებით ლაპარაკობენ? ეს ხო ბოდიშის აქტია პრაქტიკულად რუსეთის მიმართ და რა უფლებით აპირებდნენ, ანაპირებენ ახლაც ამას ქართველი ხალხის სახელით მის უფლების გათვალისწინებით თუ კანონიერი ხელისუფლება სულაც არ წარმოადგენენ ჩვენში თუ დარჩეს და რაღაც ჩვენში უნდა დარჩეს. მოკლედ ესენი გზააბნეულები არიან, თან უნდათ ეს ბოდიში, იმიტომ რუსეთისაგან დავალება ზუგდიდში მოხდა. თან ვერ აკეთებენ ამას, იმიტომ რომ იციან რომ რიცხვას მიიღებენ. თან უნდათ მიხეილ სააკაშვილისთვის 2008 წლის მოვლენების შეტენვა, დაბრალება, გადაბრალება. თან ეს ბოლომდე არ გამოსდით. თან რუსების თხოვენ რომ ცეცხლის განუახლებლობის ხელშეკრულება გააფორმეთ აფხაზ სეპარატისტებთან და ოს სეპარატისტებთანო. ესენი ამ ნაბიჯს ვერ დგამენ, იმიტომ რომ იციან რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რიცხვას რიცხვა დააწყდებათ ეს ნიშნავს ეს უკვე იმის მადასტურებელი იქნება რომ აფხაზეთის სეპარატისტულ რეჟიმს ცნობენ, აღიარებენ და ასევე სამხრეთ ოსეთის სეპარატისტულ რეჟიმს და ასე შემდეგ გააჭედილები არიან რომ ვიცოდეთ მაინც. და ამ ამასობაში კიდევ ერთხელ ვიტყვი, ცდილობენ რომ ყველაფერი ძინარე ცხინვალის დაბომბვა 2008 წლის მოვლენები თავიდან ბოლომდე გადააბრალონ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალურ მოძრაობაში კი გამორჩეულად სწორედაც რომ მიხეილ სააკაშვილს. ქართველი ხალხი სხვა არის, ნაციონალურ მოძრაობა სხვა არის. ეს ხო დავიმახსოვრე. ახლა ცოტა ხნის წინ არაპატივცემულმა არაგვია იმას ირაკლი კობახიძემ, რომელიც ბანდიტთა შორის ერთ-ერთი ბანდიტი, იმედი ავრცელებს ამას, მე არ ვიგონებ, ახლა გაჩვენებთ და ასე შემდეგ, იმ არაპატივცემულმა ირაკლი კობახიძემ განაცხადა შემდეგი და აი უკვე სკროლავთ და ჩავდივართ, აი ჯერ ყაველაშვილი, რომელიც დოხაში იმყოფება კიდევ ერთ ჭირში, ეგრა მაგის პასუხი არა, ჭირის პრეზიდენტია ეს ყაველაშვილი როგორც ჩანს, პანაშვიდების საბძიმარზე წასვლის პრეზიდენტია, სხვაგან არც არ არის. ხინში ყაველაშვილი არ ვინახავს.
მე აგვარია მახაშვილი, რომელიც რაღაც სისულელებს ჯოტიალობს ტრამპის თაობაზე, მე ვიღაც კაცი, რომელიც არ ვიცი კაც ლაპარაკობს სიმართლე გითხრათ, ვერაფერი ვერ გავიგებთ თავი და ბოლო. მე ისევ ტრამპი, მე რაღაც ჩინეთში ეს მოხდა, მე რაღაც ორბანი რომ აპირებს რაღაცა რევოლუციის დაწყებას თუ აქციების დაწყებას ბათიარის წინააღმდეგ, ამასთან დაკავშირებით სიხარულით გვამცნობს რაღა დროს ორბანია ტელეკომპანია იმედი, ვესაუბრება ამ თემაზე. ნელ-ნელა ხო, ეს გავუხშეს, ჩავდივართ ნელ-ნელა ირაკლი კობახიძემდე, მაგრამ აი კერძო პირის, ბიზინა ივანიშვილის, გავიგეთ, რომ დამფუძნებელი მამა არის ქართული ოცნებისა და საკუთარი თავი საქართველოს ყველაზე დიდ მმართველად წარმოუდგენია და მიაჩნია, მაგრამ იმედსაც ასე მიაჩნია, მაგრამ ვალდებულებით დამოკიდებულებაში მყოფი ამასთან, ამ ბანდიტ კაცთან, თავარ ბანდიტთან, ბიზინა ივანიშვილი ეს მიმართ აი ესეც ფოტოს აქვეყნებს ტელეკომპანია იმედი ამასობაში უპასუხებთ მომწერა იმას ქველის ნებართვით და განვაგრძობ მსჯელობას. ხო, მე უკვე იმ ესე იგი გავაცდით ამ რაფია ბიზინა ივანიშვილსაც და ასე შემდეგ და ჩავდივართ ირაკლი კობახიძემდე და კარდი შესაბამისი ტექსტი. ის ხო გახსოვთ, რომ ქართული ოცნება ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილი და ქართველი ხალხი სხვადასხვა 2008 წელს მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო. ახლა ნახეთ, რას ამბობს უკვე სხვა კონტექსტში. სხვას რო ხაფანს უგებდათ, თორე როგორ გაება ამ ხაფანში. როდესაც ხელოვნურად ცდილობ ერთმანეთსაგან გააცალკევო ქართველი ხალხი და ხელისუფლება, ეს არის ის მიდგომა, რასაც მანამდე ვიცნობდით ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და საყოველთაობს კაია კალას, რომელიც თავის მხრივ ევროპელი ლიდერები ამბობენ, რომ ქართველი ხალხი რადგან დგას ქუჩაში, ქართველი ხალხი რადგან არ ეგუება ამ ქართულ ოცნებას, ქართულ რუსულ ოცნებას, რადგან ლეგიტიმური არ იყო ის არჩევნები, რადგან არჩევნები გაყავდა, რადგან კონსტიტუცია დაარღვია 28 ნოემბერს სწორედ ირაკლი კობახიძემ და სხვებმა ჩვენ ვყოფთ შუაუდის დიდი ზღვარი, ქართველ ხალხს არ ვსჯით, არ დავსჯით, არ განვსჯით და დავსჯით სწორედ ქართულ ოცნებას. ირაკლი კობახიძე ჩალიჩობს უკაცრავად მისთვის, რომ ქართველი ხალხიც დაისაჯოს ევროპელების მიერ მათთან ერთად. ანუ სანქციები დაუწესდეთ არა მათ, მხოლოდ მათ, არამედ რაღაცა ქართველი ხალხის პრეზენტატორებად მიაჩნიათ საკუთარი თავი, ქართველ ხალხსაც დაუწესდეს ის სანქციები. მაგალითად, უვიზო რეჟიმი, ევროპაში თავისუფლად მიმოსვლის რეჟიმი მოეხსნას ქართველ ხალხს და ამბობს, როდესაც ცდილობ ერთმანეთსაგან გააცალკევო ქართველი ხალხი და ხელისუფლება, ეს არის ის მიდგომა, რასაც მანამდე. კი, მაგრამ თავად არ ცდილობდა ირაკლი კობახიძე და მისი ნაჩალნიკი ბიზინა ივანიშვილი, რომ ქართველი ხალხი და მისი ხელისუფლება მაშინდელი 2008 წლისა ერთმანეთსაგან გაეცალკავებინა და სწორედ ხელისუფლებისათვის, ქართველი ხალხის იმჟამინდელი პრეზენტატორისათვის, წარმომადგენლისათვის, ვისაც ჰქონდა დელეგირებული პოლიტიკის წარმოების უფლება, მისთვის შეედედა, ანუ ნაციონალური მოძრაობისა და მიხეილ სააკაშვილისათვის კონკრეტულად ომის დაწყება 2008 წელს. აქ თავად გაება ახიში. ეხლა ამ საკითხსაც გავარებოთ თავი, ანუ თაგვმად ხარაო და საკუთარი რაღაც კატა გამოთხარაო, ხო? აი ირაკლი კობახიძემ გამოთხარა კატა და უნდა სულ მუდმივად მიუთითოთ, რომ შენ ხარ ორპირა და კიდევ ორდუნდულა კაცი, რომელიც თან ცდილობს რაღაც დასავლეთისკენ რაღაც ბზერის გაპარებას, უბრალოდ ეს თავად არ ცდილობს ხელისუფლება წოდებული ბანდა ცდილობს ზოგადად ბიზინა ივანიშვილის ყველაზე უფრო, მაგრამ თანამედროვეულად აკრიტიკებს დასავლეთს, ამ შემთხვევაში კაია კალას და ასე შემდეგ და გარდა ამის არის ორპირა კაცი, როცა უნდა, საიდანაც უნდა, იქიდან მოაბამს ხოლმე ყურს ამ ჭიქას, რომელიც მის მაგიდაზეა და როგორც უნდა ისე ატრიალებს ნებისმიერ დემაგოგიურ სოფისტურ აზრს შემოგთავაზებს და ეცდებოდა დაგარწმუნოს, ოღონდ უნდა ვამხილოთ ხა ეს ამგვარი უვიცები და ამგვარი საყვარი ადამიანი. ახლა ერთ საკითხს მიუბრუნდები კი არა, ერთ საკითხზე გავამახვილებ თქვენს ნებართვას. არ ვიცი ისიც თუ არა, რომ რუსეთის ფედერაციას სახმელეთო მეზობელი ხას უსვამს, სახმელეთო, მაგალითად, სომხეთს პირდაპირ სახმელეთო საზღვარი რუსეთთან დარწმუნებული შესაბამისად არ აქვს, რომ ვიცოდეთ მაინც. ყოფილ საბჭოთა კავშირში 14 რესპუბლიკა პლუს რუსეთი ხომ იყო? რუსეთს ჰქონდა
და აქვს 8 სახელმწიფოსთან პირდაპირი სახმელეთო საზღვარი. ეს სახელმწიფოებია ესტონეთი, რომ ვიცოდეთ მაინც. ეს არის ლატვია. ეს არის ლიეტვა, ოღონდ ლიეტვა პირდაპირ ესეთი ძირითად რუსეთს კი არ ესაზღვრება კალინინგრადის ოლქიდან. ეს არის ბელარუსი უსაშილესი ქვეყანა, თუმცა ბელარუსის ლიდერი პერიოდულად მაინც ცდილობს იყოს ადეკვატური ტრამპი რო დაუკავშირდება ხოლმე, ხო? და ეუბნება რომ ცინა გაუშვი ახლა რაღაც 547 პოლიტპატიმარი, ნახევარწუთში გაშვებული ყავს ის პოლიტპატიმრები. საქართველოს დე ფაქტო მმართველი ხომ ყავს? არავის არ ყავს დე ფაქტო მმართველი, ანუ ოლიგარქიული მმართველობა და კულუარებიდან მმართველობა არც ერთ ყოფილ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკაში არ არის რომ ვიცოდეთ მაინც. აი ამ დე ფაქტო მმართველსაც რომ დაუკავშიროს ტრამპი, ელო ბიზინა მოდი ხა გაანთავისუფლე. პოლიტპატიმრები ბიზინა ივანიშვილი დარწმუნებული ვარ რომ არ დახვება და აღყაბულდება დონალდ ტრამპსაც კი. მოგეთ ბელარუსი არის პირდაპირ საზღვარი აქვს რუსეთთან. უკრაინას იცით თქვენ რამდენად სერიოზული ეგზისტენციური პრობლემები აქვს რუსეთთან. სამარადჟამო, აი 10 და 20 წელი კი არა, 100 წლეულები რომ გაგრძელდება ეს კონფლიქტი ემოციურ დონეზე და სახელმწიფო ხალხებს შორის. შეიზიზღა უკრაინელმა ხალხმა უკვე იდენტობა მიღებულმა სხვათა შორის უკრაინელმა ხალხმა რუსი ხალხიც კი, რუსეთის სახელმწიფო, რუსეთის ხელისუფლება, მაგრამ ხალხიც კი. ეს არის საქართველო, ეს არის აზერბაიჯანი, რომელთანაც რუსეთს აქვს პერიოდულად ძალიან დაძაბული ურთიერთობები და ეს არის ყაზახეთი. შესაბამისად რუსეთის აღმოსავლეთი, რუსეთი დიდია, მაგრამ მოდი ესე ვთქვი, სამხრეთ აღმოსავლეთი ესაზღვრება ყაზახეთის ჩრდილოეთში ხომ არის და არის პრობლემა. ეხლა უყურეთ, საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა 14 დანარჩენ რესპუბლიკას შორის, რომელსაც რუსეთთან, კარგი ესე ვიტყვი, ბელარუსთან ერთად კიდევ ერთი ქვეყანა, რომელსაც რუსეთთან აქვს შეხმატკმილებული ურთიერთობები. როგორ? უზბეკეთის ხელისუფლება ვერ ხვდება რომ პრობლემებს შეუქმნის რუსეთი? ხვდება, მაგრამ დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკის ვერ შევაკებთ უზბეკეთის ხელისუფლებას საგარეო პოლიტიკის წარმოებასაც კი ცდილობს უზბეკეთის ხელისუფლება. იგივე ითქმის უზბეკეთზე მეტად დასაძრახ ან არანაკლებ დასაძრახ თურქმენეთზე, ტაჯიკეთზე, ყირგიზეთზე და ყაზახეთზე. ყაზახეთის ჩრდილოეთით რომ ვიცოდეთ მაინც პერიოდულად რუსეთი აძლიერებს სეპარატისტულ მოძრაობებს და ყაზახეთის ჩრდილოეთის რუსეთთან მიერთების თაობაზე ეგრეთ წოდებულ ნარადებს. გასაკვირველია ტოყაევის მთავრობა ამას ეფექტურად უმკლავდება, მაგრამ ეს მისთვის პრობლემაა. რუსეთი იქაც ცდილობს გარკვეულ ჰიბრიდულ ოპერაციებს, ეს როგორც ჩვენამდე არ აღწევს ინფორმაციები. და სხვა შორის ცდილობს ჰიბრიდულ ოპერაციებს ენის გამოყენებითაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ვიცოდეთ. Ваш родной язык русский, а не казахский язык. თქვენი მშობლიური ენა რუსულია და არა ყაზახური. ამას დღენია და გულმტკიცებს ასტანას მოსკოვი, რომ ჩვენამდე არ აღწევს ეს ინფორმაცია. აზერბაიჯანთან ურთიერთობაში პრობლემები აქვს რუსეთს. აზერბაიჯანს აქვს რუსეთთან ურთიერთობაში პრობლემები, იმიტომ რომ სულ მუდმივად ცდილობს აზერბაიჯანი, რომელიც რეალურად მოსწყდა რუსულ სივრცეს ალიევის გენიალური პოლიტიკის წყალობით, მე აქ ვლაპარაკობ მოსაზღვრე სახელმწიფოებზე, სომხეთზე არ ვლაპარაკობ შესაბამისად, ანუ საზღვარი არ აქვს სომხეთს, ხო? აზერბაიჯანი ცდილობს მოსწყდეს რუსულ სივრცეს და ახერხებს კიდეც ამას. ამის გამო თუ მოსკოვში და თუ სხვაგანაც რუსეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობები იძაბება ყველაფერზე სერიოზულად დაიძაბა წელსაც და განსაკუთრებით აი ვერტფრენი რომ უბრალოდ თვითმფრინავი რომ ჩამოაგდეს რუსებმა და კომპენსაციას რომ არ იხდიდნენ და ბოდიშსაც რომ არ იხდიდა პუტინი და მე რო აერია აზერბაიჯანელებს. ალიევი ძალიან მაგრად დადგა მაშინ და ალიევის ეს ბოლო განცხადება კიდევ ერთხელ გორდონის კითხვის პასუხად რომ იომეთ, იბრძოლეთ თავისუფლებისათვის, იბრძოლეთ თქვენი იდენტობისათვის, არასოდეს არ შეეგუოთ ოკუპაციას. ეს რეალურად არის სილის ან ხელის უკუღმა გაწვნა პუტინისათვის, გადაფსიხდა ამის გამო პუტინი, კრემლი, საგარეო უწყება რუსეთისა და ასე შემდეგ. ცდილობდა არ ფიქრობს ალიევი რომ პრობლემებს შეუქმნის, რუსეთი ფიქრობს, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად დამოუკიდებელ პოლიტიკას ატარებს. ესტონეთზე აღარც არაფერს ვიტყვი, რომ ის ნატოს წევრი სახელმწიფოა. თუმცა ურთიერთობა მაინც დაძაბულია რუსეთის აგრესიული პოლიტიკის, კიბერშეტევების, უსაფრთხოების საკითხების, ჰიბრიდული ოპერაციების წარმოების გამო. იგივე შეიძლება ითქვას ლატვიაზე, იგივე შეიძლება ითქვას ლიტვაზე, უკრაინაზე იცით თქვენ
საქართველოს ხელისუფლება არის ერთადერთი ყოფილ საბჭოთა კავშირში ბელარუსის ხელისუფლებისგან, თუმცა აქ-იქ ბელარუსის ხელისუფლების ლიდერიც ლუკაშენკო სამაგალითოა, ვიდრე ყოველ შემთხვევაში ივანიშვილის სამაგალითოა, ასე ვიტყვი თქვენის ნებართვით, და წინააღმდეგობას ისიც უწევს. მაგალითად, ომი რომ არ გადაიტანა ბელარუსის ტერიტორიაზე, ან არ გამოაყენებინა რუსეთს ბელარუსი უკრაინის წინააღმდეგ, ესეც ლუკაშენკოს პლუსად უნდა ჩაუთვალოთ. საქართველოს რო ყოფილიყო გეოგრაფიულად იქ, სადაც არის ახლა ბელარუსი, ან ივანიშვილი რო ყოფილიყო ბელარუსის მმართველი, ხო წარმოგიდგენიათ, როგორ შემოაჯლიგინებდა რუსულ ტანკებს და ასე შემდეგ. ამის თქმას, ამ ყველაფერს ვამბობ, იმიტომ რომ ამის თქმას ვაპირებ კი არა, ვახერხებ იმიტომ და ამას იმიტომ ვამბობ, რომ კარგად გავიგოთ, ეს ხელისუფლება არის ყველაზე არაადეკვატური ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკების ხელისუფლებებს შორის. და რაც ყველაზე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე ანტიდასავლური ლუკაშენკოც კი, პუტინიც კი მეთქი ასე ვიტყვი. ლუკაშენკოც კი არ აგინებს ისე ხშირად, არ აკრიტიკებს, არ აგინებს, არ ლანძღავს, არ თხავს დასავლეთს, როგორც ამას ჩადის საქართველოს დე-ფაქტო მმართველობა. ხელისუფლება, რომელიც ყველაფერთან ერთად აკი გითხარით, რომ არის უტვინო, ხაფანგებს, მახეებს, უგებს ოპოზიციას, მის ოპოზიციას ნაციონალურ მოძრაობას, ასე მაგალითად და სხვებსაც ამბობს, რომ აი შეხტამე შენსა და საქართველოს შორის დიდი ზღვარი უნდა გავავლო და შენ უნდა დაგაბრალო 2008 წლის ამბები და ჩვენ, რომ დანარჩენი საქართველოს არც არაფერ შუაში ვართ, ამის მას ვაპირებო და ამას ვამბობო, მაგრამ როცა სჭირდება და ახლა დასჭირდა, უცებ ამბობს, რომ ქართულ ხალხსა და ხელისუფლებას შორის არანაირი სხვაობა არ არის. ჩვენ კანონიერი ხელისუფლება ვართ და ნაციონალური მოძრაობა არ იყო კანონიერი ხელისუფლება. აი ესენი სწორედაც რომ არ არიან, იმიტომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას გაყალბებაში იედავნენ, განა არა, მაგალითად 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბებაში, მაგრამ ვერც ვერაფერი დაამტკიცეს, ხოლო დამტკიცება იმისა, რომ ქართული ოცნება არის საკრული რუსული სპეცოპერაციით მოსული ხელისუფლებაში 2024 წელს და რატომ მხოლოდ 24 წელს 2012 წელსაც ფრიადიული ამას ამტკიცებს ყველა პატიოსანი სპიკერი დებატებში რო იჯდეს ჩემს წინის მაპუწუცა ირაკლი კობახიძე, მასაც იულად დამტკიცებდით, მიუხედავად იმისა, რომ ის დემაგოგია, მაგრამ საკუთარივე ხლარტებში ეხვევა ხოლმე დიზიდა ივანიშვილის მარჯვენა ხელი.